I appreciate this chance to visit with you in the pre-election period. Latina Saturno period is Shepas of the Funda, Shiru, Shirzla, Rom, several groups of squad side, Shiru, Sudan, Puru, ჩვენ ეს მნიშვნელოვანია და ჩვენ ხასს ვუსვამთ იმას რომ მნიშვნელოვანი იყოს უზრუნო ყოფილი ამ ჩვილებს როგორც ზუგდიდში ისევე საქართველოს სხვა რეგიონებში რომ მათ ქონდათ შესაძლებლობა ორ შაბათს ენჯისმაში მონაწილეობა მიიღონ ამ შვიდ ატმოსფეროში რომელიც ქნება მშვიდი და თავისუფალი დაშინების გარეშე ისიც რომ იყო გამოთქმული ცუხილი წინასაარჩევნო პერიოდის პირველ ეტაპზე განსაკუთრებით მაგრამ რაც შეეხება უკანასკნელ პირებს არჩევნებამდე ჩვენ ვაფასებთ ამ გარემოს როგორც კონკურენტებს, როდესაც განსხვავებულ პოლიტიკურ ძალებს არ შესაძლებლობა თავისი განსხვავებული ხედვა მიაწოდონ ამ არჩევანს, ხოლო ამ არჩევანს აქვს არჩევანი და ისინი ხედავენ იმ ინფორმაციას, რომელიც შესაძლებლობა პოლიტიკური წარმატებების მიერ. გუშინ აღინიშნა 19 წელი სოფლის დაცემის წლიდან. მე შემიძლია აღნიშნო 19 წლის წინ ვიყავი საქართველოში მუშაობდი машина пора შესაძლებლობა ამ პროცესის ვირტუალური მეთოდები. ჩვენ თვით რომ ტრაგედია, როდესაც ხალხი არის ხელოვნურად გაყოფილი და გამოქვეყნოთ იმეც რომ შეერთება ხალხისა მოხდება რაც შეიძლება. მაგრამ ასევე იმ ადამიანის მხრიდან საქართველოში 20 წლის წინ მუშაობდა, შეიძლება აღმოჩნდეს საქართველოს ასევე პროგრესი, მნიშვნელოვანი პროგრესი განიცადა. ჩვენ სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებთან შეხვედრებით უზრუნო ყოფილი საქართველოს მოქალაქეებს ჰქონდათ შესაძლებლობა რომ მიიღონ მონაწილეობა ამ არჩევნებში. ისეთ გარემოში რომელიც არის მშვიდი და თავისუფალი. მედია ეკისრება ძალზე მნიშვნელოვანი როლი ამ პროცესში, ამიტომ თქვენს გისურვებთ წარმატებას.